ბატონებო და ქალბატონებო, როგორც ხედავთ და როგორც გესმით, ეთერშია ლაშა რამიშვილი და გადაცემით ღვინო დუდუკი ქალები, მაგრამ ეს ფორმატია მხოლოდ და მხოლოდ ინფორმატის არის. არადა ნათქვამი მქონდა მე. ჩვენთან სტუმრად არიან არაჩვეულებრივი ხალხი, ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანები, ჩემი მეგობრები და ჰაი კლასის პროფესიონალები, რაც ყველაზე მთავარია, ბატონებო და ქალბატონებო, ბუკა, კარტოზია და ანკა უგულავა. როგორ ახართ ჩემო ძვირფასებო? კარგად ხარ, ჯერჯერობით კორონა არ გვაქვს და იმედი გვაქვს, რომ არ შეგვექნება, იმიტომ რომ აი დავაკაკული. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს ამ საახალწლოს და არა მარტო საახალწლოს და თქვენც იგივეს გისურვებთ ჯანმრთელობას და ბევრ საქმეს. მე მოხდილი მაქვს ეგამბავი ჩემო ძვირფასო და რა თქმა უნდა საქმე რა თქმა უნდა პირველი სკოლისა. წეღარო ეხლა რო არ თქვა ეგ არ შემიძლია. ამ გადაცემაში მოხვედრას ვისურვებდი და ხარ ბუკა ამ გადაცემაში. ერთადერთი არა დასახელება ამ გადაცემის ფორმატი და ჩვენ რადიო ფორმატი და გამომდინარე სხვანაირი ვერც იქნებოდა. აი რომელ განხრაში ვარ ღვინო დუდუკი. Ну, дудуктан ассоциируется про ჩვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ მუსიკასთან მაინც და აი ქალბატონი კი ყავს აგერდა ახლა დასალევად, რა ვიცი, ყავა ვიგებოთ ჯერ და მერე წყალი. რაც ყველაზე მთავარია ჩვენი პირველი აი შეხვედრიდან, აი როდესაც თქვენ პირველად ჩემთან იყავით მოსულები მთელი კვინტესენსი, ახლა სამწუხარო რეალობა ის არის რომ ყველა ბავშვები ვერ დაუძახეთ, ყველას ვერ დაუძახეთ, იმიტომ რომ რეგულაციებიდან გამომდინარე ჩვენთანაც ორი ადამიანის მეტი არ შეიძლება. აი იმ პერიოდიდან მოყოლებული, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გასტროლი ჰქონდათ, არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური გამოხმაურებები იყო, რაც უფრო მეტი იყო გასტროლი, მით უფრო მეტი შემოთავაზებები იყო, მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის რომ მოვიდა ეს ბედნიერ დღეზე დაბადებული თუ უბედურ დღეზე დაბადებული რაღაცა, რომელმაც დედამიწა გააჩერა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბუკა კარტოზია, კვინტესენსი, ანკა უგულავა არ ჩერდებიან და მაინც მუშაობენ. რა გავმა ზეთ ჟარგონიდან გამომდინარე, მოდი შევხედე. ცირა გამაზვით ალბათ არაფერი არ გავმაზეთ, ყველაფერი დაპაუზდა და იგეგმება უკვე სამომავლოდ. Ну, ამერიკის დიდი გასტროლი იყო დაგეგმილი, დაახლოებით 30 კონცერტი და ის აი ესე თვიდან თვემდე როგორ აერთი გადაგვაქვს 2 თვით, მერე კიდე 2 თვით, კიდე 2 თვით, მაგრამ შედგება, იმედი მაქვს, როცა იქნება. ანუ ესე იგი იქიდან შემოთავაზება, რაც იყო, ისინი თავს არ გვანებებენ. არა, არა. რაბედნიერება. არცერთიკო, რა კარგია. Ну, გერმანიაც ისევე მაისში არის დაგეგმილი ღმერთმაქნას, რომ ეს შედგეს. და მინდა რომ აღნიშნო გერმანიასთან დაკავშირებით, სხვათაშორის გადაიდო ერთი წლით ეს ფესტივალი და თავიდან იღებენ კონკურსატები მონაწილეობას. ეს ერთადერთი ჯგუფი არის კვინტესენსი, ვინც პირდაპირ შემდეგი წლისთვის გადავიდა და იქნება იმ 10-დან ერთ-ერთი მონაწილე. ჩემს ოქროებს ტაში მეგონი აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან მაგარი, მესე ვიტყოდი, ცოტა თანამედროვე სასტავი ყავს შეკრებილი, ძალიან მაგარი ბავშვები არიან და რაც ყველაზე მთავარი, აი ეს ძირი ან ფესვი, რა ვიცი, ან ზედა, აი ეს ვარსკვლავი რაც არის ხელმძღვანელების სახით, რომ არ იყოს ასე მოქოქილი, არაფერი არ გამოვიდოდა. დარწმუნებული ვარ ამაში. დიდი მადლობა, ლაშა, ერთ შესწორებას ვიტყოდი. სასტავი თანამედროვე არ არის, სასტავი რუსულია. საბოდიში მაპატი, ჩემბრალია, მართალი ხარ, მართალია, შემომატანო. ჩვენ თქვენ რო ჩვენთან იყავით, მაშინ ორი სიმღერა დავაპრემიერეთ. ეს იყო დიპლიპიტო. უბრალოდ არა, დიპლიპიტო იყო. საჭიდაო დავაპრემიერეთ და თუ არ ვწდები, ეხლავე კი საჭიდაო და კრიმანჭული. აა. საჭიდაო და კრიმანჭული. მე ვიცი რომ კიდე იგეგმება რაღაცა, ეს კულუარებიდან ვიცი ახლა, შენიდან გამომდინარე, მე ვერ ვიტყვი ამას. აი ხა თანამედროვე მუსიკლის ერთ-ერთი ნაწარმოები იგეგმება, მაგრამ ამას გემრიელ ლუკმათ მე შემოვიტოვებ, მაგრამ რა მაინტერესებს თვითონ მუსიკლის ხელმძღვანელმა შემოგთავაზა ეს ამბავი თუ შენი იდეა იყო? Ну, არ ვამბობ ჯერ მაგას, რომელი მუსიკლიდან და რომელმა კომპოზიტორმა. არა, იდეა ალბათ ერთად ვისხედით და ერთად მოვიფიქრეთ, რომ ეს გაგვეკეთებინა. საახალწლოს მზადდება სხვათაშორის. საახალწლოს. საშობაო 7 იანვრის კონცერტში იქნება. ძალიან მაგარია. აი ამ თუ არ ვწდები 7 იანვრის კიდე პირველში და ორში გეგმება, ჯერ ზუსტად არ ვიცი, ამიტომ ამას არ გავაჟღერებ, ნამდვილად რაც ვიცი, მერიის და კულტურის სამინისტროს ერთობლივი პროექტია და 7 იანვარს საშობაო კონცერტი ხდება რუსთავიორთან თანამშრომლობით და გადაიცემა რუსთავიორის ეთერით და 13 იანვარს იქნება ძველი ახალი წლის კონცერტი.
ასევე მერიის და კულტურის სამინისტროს ერთობლივი პროექტია და ის გადაიცემა უკვე იმედის ეთერით და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ ჩემი კომპანია არის შემსრულებელი, ასე ვთქვათ, ამ სამუშაოების. რომელიც არაერთი ძალიან დიდი პროექტის თავში იდგა შენი კომპანია და რომელიც მართლა ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა. მაინც მინდა ამ კონცერტებს ჩაუღრმავდე. ეს კეთება ქართული საზოგადო, ნუ საქართველოსთვის, იმ ხალხისთვის, ვინც მოწყურებულია გარეთ გამოსვლას და კარგი შოუს ნახვას. მე ზუსტად ვიცი, რომ მარტო საქართველოსთვის კი არა, ასე კეთება ინტერნეტში, ვინც კი ოდესმე შესულა იმათვისაც. რამდენად მრავალფეროვანი იქნება და ის საზოგადოება, ვინც ქართული შოუ ბიზნეს წარმომადგენლები, ვინც იქნებიან ამ კონცერტში, აი რამდენად მჭიდროდ არიან, ანუ იმ ხაზით, რა ხაზითაც კვინტესენსი თუნდაც არის შოუ ბიზნესის სფეროში. ალა შეიძლება შესაქმნა, ეს კონცერტები ასე მრავლად დაინიშნა თბილისის მერიის ინიციატივით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყველა მომღერალს ეხლა ძალიან ისეთ შეჭირვების პერიოდია, ანუ არ არის კონცერტები არც რესტორნებში, არც საკონცერტო დარბაზებში, არც ღია სივრცეებში. სამწუხაროდ ამ კონცერტებს ვერც დაესწრება მაყურებელი, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიით გადაცემული. ამასთანავე არის ინტენსიური საუბარი იმაზე, რომ 1 და 2 იანვარს დაემატოს კიდე ორი კონცერტი, იმიტომ რომ უბრალოდ სატელევიზიო ბადე ვერ იტევს ამდენ მომღერალს და ეს კონცერტები გადაიცეს უკვე ინტერნეტ პორტალის საშუალებით და იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად დავეხმარებით ამდენ მუსიკოს, ამდენ კარგ მუსიკოს, რომელიც სამწუხაროდ დღეს თავისი პროფესიით ვერ გამოიმუშავებს ვერაფერს. ანკა, შენ სამ პროექტის ერთ-ერთი ნაწილი ხარ, როგორც ვაპოვ, და არა მარტო მენეჯერი კვინტესენსის. იცი რა მაინტერესებს? ეს ძველი სიმღერების ახლებური ვარიანტები იქნება თუ ახალი სიმღერები იქნება თუ ძირითადი ფორმატი მაინც ახალწლო იქნება? ყველაფერი ერთად, რაც ჩემოთვლა. რა მაგარია. ახალი სიმღერებიც იქნება, რა თქმა უნდა, ძველი სიმღერებიც იქნება, ძველი სიმღერების ახლებული ვერსიებიც იქნება და როგორც ვთქვით, პრემიერებიც, სადაც ელოდება ჩვენ მაყურებელი და აუცილებლად. ბუკა, კვინტესენს რა როლი აქვს აი ამ პროექტში, აი ამ რამოდენიმე პროექტში? იქა კვინტესენს ამ რამოდენიმე პროექტში არ ვიცი, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში აქვს დიდი როლი. ამ პროექტებში სამწუხაროდ კი არა და საბედნიეროდ ესე ითქვა, რომ ძალიან ვცდილობთ კი არა და არ ვიმეორებთ დუბლირება ხდება მომღერლების, ანუ თვითონ ერთი მომღერალი ერთ ხელს ახერხებს. ამიტომ დიდად ეხა მე რო ვთქვა, რომ დიდი როლი აქვს ამ შემთხვევაში კვინტესენს, თქვა არის, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ჩემს ცხოვრებაში თამაშობენ დიდ როლს. არა მარტო თქვენს ცხოვრებაში, არამედ ჩვენს ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძალიან კარგი მეგობრობა და ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ თქვენთან. მე მინდა პირველ პრემიერაზე შევაჩერო თქვენი ყურადღება, ჩვენ პატრიციო ბუკა და ანკა. ნოქტიურნი ვაჟა აზრაშვილის, ნოქტიურნი რომელიც ესე ლამაზად გააკეთეთ. როდის დაიბადა ეს იდეა? ეს ნაწარმოები ისე მიყვარს ბავშვობიდან, რომ რა ვიცი, ძალიან დიდი ხანია ვფიქრობდი როგორ გამეკეთებინა არეჟირება და ბევრი წელი შეხათაშორეს და აი ამ პანდემიის დროს, როდესაც დაგვკეტეს და ორი კვირა საერთოდ სახლიდან ვერ გამოვდიოდით, აი ამ დროს რაღაცნაირად დაღვინდა ეს ყველა იდეა და შეიქმნა ეს არანჟირება, რომელიც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საკვანძო ნომერი გამოვიდა კვინტესენსის რეპერტუარში. ან კარამეს ხوارეთ ყოდი ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს და ძალიან კარგი მივხედავთ იმისა, რომ ძალიან რთულად შესასრულებელი არის ბუკას როგორც ყველა არანჟირება, ასევე ის. ო, ვიცი. ნამდვილად ვიცი. მგონი ძალიან კარგი გამოვიდა, რა ვიცი, ჩვენ მოგწონს და იმედია მაყურებელს და მსმენელსაც მოეწონება. აუცილებლად მოეწონება. ბატონებო და ქალბატონებო, კიდე ერთი პრემიერა გველოდება, ახლა უკვე სახალწლო პრემიერა, მანამდე კი კვინტესენსი ფანტასტიკური ნაწარმოებით, ნოქტიურნით, ვაჟა აზარაშვილის ხელთქმნილი მართლა შედევრით, რომელიც ფანტასტიკურად გააკეთა ბუკა კარტოზიამ და კვინტესენსის სარაჩვეულებრივი ხმები ქარგავს ამას ყველაფერს. ბუკა, აი ძალიან ძალიან მაინტერესებს, ჯერ ერთ ძალიან დიდი მადლობა ასეთი ფანტასტიკური ვერსიისთვის. და მეორე ერთი
მე რაღაცა ვანდერლენდში მეგონა უსებ თავი და იმიტომ რომ ღრუბლებიდან ღრუბლებში გადავდიოდი და ეს ჩემი წარმოსახვის ამბავია და არ არსებობს მთელი შენი ჯგუფიდან რომელიმე რომ ვთქვა სიტყვაზე აი პატარა აი ხო შეიძლება რომ ერთი პატარა ნამცეცი იყოს რაღაცა გადაცდენა აი ეს არ ხდება ნუ ჩანაწერში გასაგებია მაგრამ ლაივებშიც არ ხდება ეს ალბათ ძალიან დიდი შრომის ძალიან დიდი ჯაფის და ძალიან დიდი სიყვარულის ბრალია საკუთარი საქმისა. ეს არ ამარტო ბავშვებზე მაქვს საუბარი, არამედ კიდე ერთხელ ვამბობ რა, აი ეს ძირი ფესვი თუ არ მოდის სიყვარულით, აი იმ საქმის სიყვარულით, რა საქმესაც შენ ემსახურები. ხო, ისე არაფერი არ გამოვა. ძალიან მაინტერესებს აი ეს ვერსიები. აი უბრალოდ ესე იბადება თუ აი ძალიან ბევრი გაქვს ესეთი ერსები და უბრალოდ ეს განლაგებული გაქვს შენ წარმოსახვაში და ამბობ რომ მოდი რა ამას გავაკეთეთ ახლა. არა არა ამას, არა ის გავაკეთეთ. ნუ აი საკუთარ თავთან არის ხოლმე ეს ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა. აი როგორც ვთქვებ, ნოქტურნს რამდენი ძალიან დიდი ბევრი წელია უზადე უტრიალებდი ხანაკედან, ხანიკედან და რაღაცა აი რაღაც მოდის ხოლმე დრო რო აი ეხა უნდა დაშდე და გააკეთა. ძალიან მაგარია. და ძირითადი რისთვისაც ჩვენ აქ ვართ. Ну, ნოქტურნზე ზედმეტია საუბარი უკვე, იმიტომ რომ ისეთია ბედნიერებაა. და წინა საახალწლო ამბით ძალიან კარგი საჩუქრით მოხვედით ჩვენთან. მადლობთ ანკას იმისთვის, რომ ინფორმაცია მოგვაწოდა, მაგრამ თათა სადრაძეს მაინც დავასწარი და სულ დავასწრებ, იმიტომ რომ ეს ჩემი ფაქტიურად გული და სულია, იმიტომ რომ ეს, რა ვიცი, ჩემთვის ძალიან ახლოა. ეს ყველაფერი სიმღერა, რომელსაც ახალი წელი ქვია. ეს არის ესე იგი, ყოველ წელს ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა ახალი გავაკეთო ახალ წელს და იმდენად ცოტა არის ქართული სიმღერები ახალ წელზე. თან თუ არის რატომღაც არის ხოლმე მოწყენილი. ხო, ესე არის რაღაცა ფიფქებო და რეალურად მოწყენილია ის სიმღერაც. აბსოლუტურად გეთანხმები. და გამახსენდა ძველი სიმღერა ფანტასტიკური კომპოზიტორის ალექსანდრე ბასილაიასი, რომ და ეს სიმღერა, როგორც ცალკე სიმღერა ისე სრულდებოდა და მახსოვს იყო თოვლის ბებოს ზღაპარში რაღაც ერთ ფრაგმენტში. ხო. და მოკეთ გადავწყვიტე, რომ გაგვეცოცხლებინა ეს მუსიკა თანამედროვე სული ჩაგვებერა, ასე ვთქვათ და მე მგონი გამოვიდა. მე ვიდეოს რო ვუყურე ანკამ რო გამომიგზავნა, აი ეს საახალწლო ამბავი, ბავშვები იმდენად აღტაცებულად მღერიან ამას. რო აი უყურებდი და თვითონ აუ ეს ნახე რა მაგარი, აუ ამას ნახე რა, აუ არ ნახე რა მიმიკა და მერე რო დავინახე ჩვენი ქალაქის თავი რო გამობრძანდა და ყველასთან ერთად ნაძვისყის ანთების ცერემონია რო მოაწყო, აი ვიყავი ბედნიერი, ოღონ მართლა ბედნიერი ვიყავი და აი ბავშვების გაბრწყინებულ სახეებს რო ხედავდი თვითონ კვინტესენსის წევრების, ხო, მივხვდი რომ აი როგორც 100-იანში 1000-იანს გაარტყა, ხო, ზუსტად ისე იგივე გათვლა ქონდა ახალი წლის სიმღერას. მითხარი, აი რამდენად ძალიან დიდი დრო დაჭირდა ამის გაკეთებას და ამაზე მუშაობას. მე მინდა რომ წინა კითხვასაც რაღაცა გამოვაკითხო, აუცილებლად, იმიტომ რომ რო ახსენეთ რომ როგორ ირჩევ ხოლმე სიმღერებს, ძალიან ბევრი სიმღერა აქვს რომელიც ასე არჩეული აქვს და არ ქონდა დრო ამ პერიოდის განმავლობაში რომ გაეკეთებინა და ამ ერთი წლის განმავლობაში როგორ თქვა, მაგრამ ამ პანდემიამ ბუკაზე და ჩვენს სასიკეთოთა ძიმოქმედა, იმიტომ რომ ბევრი დრო დარჩა ოფის განსაკუთრებლად. რაც შეეხება ამ სიმღერას, სხვათა შორის ძალიან მალე გაკეთდა. არ ქონდა ბევრი დრო და რაღაცა ერთიანი ძალებით, რა თქმა უნდა, ბუკას ამადობით. ანუ ფაქტიურად მე ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი სიტყვა შეგაწყვეტინე ბუკა მაპატი. ანუ ფაქტიურად ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ყველამ უნდა უთხრათ ბუკას რომ პანდემია იჯდეს სახლში და იმუშაოს და არა არა არანჟირებებზე და ანსამბლს ის რომ ანსამბლს უფრო მეტი
რეპერტუარი დაუგროვდა. რა თქმა უნდა, პანდემიამაც გამოიწვია, მაგრამ იმან გამოიწვია კიდე, რომ კვინტესენსში იყო ცვლილება. ამ ორი წლის წინ შეიცვალა ანსამბლის ორი წევრი, ტყუპები ყავდა, თუ გახსოვს, გოგოები, ფანტასტიკური მომღერლები, და ტყუპები შეიცვალა დებით, ოქრუაშვილებით, ნათია და თათა ოქრუაშვილებით. და მე მინდა, რომ აი მაყურებამა და სხვებმა დაიმახსოვროს ნათია ოქრუაშვილის გვარი და სახელი, იმიტომ რომ ეს ადამიანი გააგრძელებს ჩემი აზრით იმ საქმიანობას, რასაც ქართული პოლიფონიური მუსიკა ქვია. უნიჭიერესი გოგოარი და აი ჩემი მარჯვენა ხელი, ასე ვთქვათ რა. ხო, გაგრძელებამდე ჯერ ბუკა მყავს კარტოზია და მერე ვილაპარაკოთ გაგრძელებაზე. მაშა, ასე მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო შენს და შენც ანკა, იმიტომ რომ მე ვიცი დატვირთული შენი გრაფიკი, მე ვიცი ის პრობლემები, რა პრობლემებიც ყოველდღიურად არის შენს თავს, ნუ ამდენი პროექტებიდან გამომდინარე და ნუ ამას ყველაფერს უმკლავდება ბუკა და მისი ჯანმრთელობაც. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვოთ მთელს ჯგუფს. ძალიან მაგრები ხართ, ფანტასტიკური, არაჩვეულებრივი ხალხი. ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ძილფასებო და მრავალ დამდეგ ახალ წელს. ყველას გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. აი, აგენ კვინტესენსი ფანტასტიკურად გილოცავთ ახალ წელს. ასე რომ, არ დაიდარდოთ. ეთერშია ლაშა რამიშვილი. მიდით, შიგრებო.